ეხლა თქვენ აქ რო ხართ ხა, აკუბარდიასთან იყავით დღეს თუ არა? დღეს ისე დამავიწყდა ეთერი მქონა, მაგრამ მაპატიებს ახ ჩემი ძმაა ხო იცი. ხო, მაგრამ ეხლა ესე უცბად, ეხლა ესე გაპატიებს და ჩემთან რო წამოხვედით, მე მგონია რომ არ ესიამოვნებო და ესე ძალიან ვეტყვი, იმიტომ რომ ის ჩემი ძმა კაცია ბოლო-ბოლო, მარტო წამყვანი ხო, მაგრამ მაინც ეხლა ხო იცი, თავისებური კაცია. თავისებური აქაც რომ მადექ იქ ხარ ვალერი, ეს რას ვხედავ? როგორ ახარ ჩემო კარგო? აი ამ ჩიტირეკიასთან თუ ვნახავდი. ჩიტირეკია რა კარგი სახელია. ეხლა დავიწვი, ეხლა დავიწვი. ეს ვისთან მძიხარ ეთერში, ვალერი? ეხლა არ დამიწყო რომ ეს ის არ არის, რაც შენ გგონია და რაღაცეები. აი ის არის რაც მე მგონია. ეს ვისთან ზიხარ ეთერში, ვალერი? ფაქტზე დავიწვი, ბოდიში. რა, ვალერი, ასე თუ გააგრძელე დღეს შენ ამასთან დაჯდები ეთერში. ხვალ ნანუკასთან დაჯდები, ზეგ კვესიტაძესთან და მერე გვარამიასთან დაჯდები ჩაჩაჩული შავლით და ნარატივებით დამიწყებ ლაპარაკს. რას აკეთებ, ვალერი, ვაიმე? ესე მაბანძებ ახლა. რას მეუბნები, როგორ ვალერი, რას მეუბნები? ჩემი დატოვება შეიძლებოდა, უჩემოდ ჩემი დატოვება შეიძლებოდა რას მე შევრცხვი, მაგრამ წინადადება მაქვს ერთი. მითხარი, რაც კიდე აქ არა ვარ. რა ხან დავიწვი, დავიწვი, ხო? მოდი რა ვქვათ, იცი? შენთან ხო უნდა ყოფილიყავ ეთერში. ვითომ შენ ეთერში ვარ. აჰა. შენ დამისვი კითხვები, კომენტარები რაზე გავაკეთო და მერე ლირიულ ნაწილში ვანომ დამისვას და ვანოს უპასუხებ და გამოგვივა. მაბნევ ვალერი, რას მეუბნები? ძალიან მაბნევ. ეხლა უყურე, მე გეუბნები შოკში ვარ. არ მეგონა, ყველაფერს ვიფიქრებდი, აი, ყველაფერს ვიფიქრებდი, ამასთან თუ ვნახავდი, აი შენ აქ ზიხარ, გუბაზი გვარამიასთან იყო, იქ იყო მისული. ესე ვერ გაგრძელდება. არა, ღალატი ნამდვილად არ არის. ეს ვალერი, იცი რა, ჩემი ეთერის მერე ამათ ეთერში დაჯდომა, აი იგივე ეხლა რობერტ დე ნირო რო ადგეს და თურქულ სერიალში სავაშ ბალდართან წავიდეს სათამაშოდ. რა გინდათ ამათთან კაცო? ამათთან არაფერი არ გამო, აი ამათთან არ გინდა. შევცდი მაპატიებად. ხო და მე ხო იცი როგორ არ ვიზამ მეორე. ვალერი მიყვარს, როგორ გითხრა, ვანო ვალერი მიყვარს, აი მართლა ჩემი მეგობარია, სულ ეთერში ხო ერთად ვზივართ. მაგის გარდა კაცო რა გითხრა, აი როგორი აი საკუთარი ხუთი თითივით ვიცნობ რა, კარგი კაცია რა, ვალერის აი როგორ მიყვარს ვანო, იცი ღამე დაძინებული რომ გამაღვიძო ესე უცობ და ნებისმიერი რამე მკითხო, რაც გინდა ვალერის გეპასუხებ. აი ესე აი ესე კაცი მე საქართველოში ვერ ნახავ. ჩემი აი პასუხისმგებელი ვარ, ჩემი მეგობარი საქართველოში კი არა, აი აი კარგია რა, გაქებე. ნახავთ კაცო, აი მე კაცო რამ დამა საქართველო ქვეყანა კი არა კაცო, აი სად რაც არის ჩემი ტელევიზია. კავკასია, მთელ კავკასიაში ვერ ნახავ. ასეთ კაცო, ანუ მთელ კავკასიაში ვერ ნახავ, გეუბნები. უძლიერესი პიროვნებაა, ვანო. გამიგეთ მურად, ახალი სტუდია გააკეთეს, პრეზენტაცია ქონდათ. არ არის ახალი გარემოება გახდა. ხო, მაგრამ ამ ჩიტირეკიასთან რო არ დამჯდარიყავი, კაცო, ამ არ სხვა არავინ არ არის, არ გადამრიოთ, კაცო, როგორ შეიძლება ეს მე არ შემიძლია, მე თან ვანო, აი ეთერში ვიჯექი, საუბრობდი, კაცო, ჩემთვის გამიღვიძა და სტუმარი აღარ ზის. გამიღვიძა და სად არის ჩემი ვალერი? ვალერი აღარ ზის. გადავირიე, რა უნდა მექნა ეხლა ვალერი, მე არა ვარ ეგეთებს მიჩვეული, მე რა ვიცი გამოვალი მდგომარეობა თუა. კაცო, დავჯექი და საკუთარ თავს დავუწყე ლაპარაკი რა, რო ეთერი შემდგარიყო რა. სხვათა შორის ძალიან საინტერესო დიალოგი გამოგვივიდა. ძალიან კაი დიალოგი გამოგვივიდა, მაგრამ მე მეორე ჩემი თავს აღარ მოვიწევ სტუმრად, ვალერი. თქვენ უნდა იჯდეთ ჩემთან. რატო? ძალიან ბევრ რამეში არ ვეთანხმები, ვანო. ძალიან ბევრი ვიკამათე და ამის თავი არა მაქვს რა, ძალიან ბევრი ვიკამათე, აი ამ საარჩევნო სისტემაზე კაცო დავხოცეთ ერთმანეთი, მე ვერ ვიგებ რატო ხოც, აი მაჟორიტარული იყოს თუ პროპორციული იყოს. მე თუ მკითხავთ, არც ერთი უნდა იყოს და არც მეორე. აბა რა უნდა იყოს კაცო? ელემენტარული, ვანო. არჩევნები ჩატარდეს ელემენტარული წესით. აი მივიდა ხო კანდიდატი, ეკითხება მომრჩეველს, მაძლევთ ხმას, აი ელემენტარულად ეკითხება. კი, ირჩევენ. არა, დაიხუროს ქუდი, წავიდეს თავის კანტორაში რა უნდა კაცო. კაი ხანია მინდოდა მეთქვა რა ხან. შენც ვალერი მადლობა რომ მოსვლის მიზეზი მომეცი. ეს თუ შეიძლება რომ ისე ღვინო აქ არ დამახვედრეს კონიაკი, ხო იცი? კონიაკი გაქვს ჩემთან და ყველაფერი რას მორბოდი ამ ჩიტირეკიასთან, ისე როგორ წავიდი ეს არ დაულიო მაგრამ. ვალერი მე რა მაგიჟებს იცი ჩემთან რამე ასეთი გინახავს. აი ამ ჭიქაზე ვანოს შოუს როგორ აწერენ, რა ტექნიკაა გაგიჟებული ვარ. ვალერი ყველაფერი ვცადე, აი პასტა, ფოლომასტერი, მაგრამ არაფერი არ გამოდის რა, სასწაული რამეა რა. ვიყავი ელიავაზე, ჩემები არის ყველაფერს აკეთებენ, ეს არ ვიცითო რა. აი ვერაფერი, მინდა რომ დავაწერო, აქ შოუ მოუხდება რა, კარგი იქნება დავდებდი შოუ.. არა, გაისასმელია. აგითხრა. აბა წავალ მე მაშინ ეხლა ბევრი არ მინდა რომ ეხლა მაპატი ამ ერთხელ. ხო. იყო. მერე შეგითანხმებ, ისე არსად არ წავალ. იცი რა არის ეხლა ესე მაპარებთ შენ და გუბაზი. ჯერ გუბაზი მითხრა მაპატიე, მერე შენ მაპატიე. მარტო არ დამტოვოთ კაცო. ჩემი მარტო დატოვება არ შეიძლება ვალერი, მე თუ იქ მარტო დამტოვებთ, ყველასგან აი ესე მიტოვებული და მოწყენილი ესე მეფესავით ვიქნები. რა ქვია იმ მეფეს კაცო? რობერტის ტურუა. რობერტი ვაიმე კაცო, რობერტის სტურუამ, კი არა, რობერტიმ სტურუამ დადგა მეფე ლერი, ლერი. მეფე ლირივით, აი ესე ვიქნები მიტოვებული ყველასგან მოწყენილი. ვით მეფე ლირი? ვით მეფე ლირი, რა ჩემი ესე დამჯდარი. არ შეიძლება ჩემი დატოვება, კაცო, არ შეიძლება. ხო და ეს ერთი და უკანასკნელი. ეს ერთი და უკანასკნელი შევთანხმდეთ. ეხლა მე უნდა წავიდე მაპატიეთ, ვანო, რა უნდა წავიდე, ავიდე სახლში პროდუქტები ავიტანო, ძალიან კაი გოგო მელოდება. ვაიმე ძალიან კარგი გოგოა, რა ქვია იმ გოგოს, კაცო, სახლში მელოდება. ვაიმე ჟურნალისტია, კაცო, ძალიან კარგი გოგოა, ყოველ საღამოს ნინო ჯანგირაში ჩემი მეუღლეა, ძალიან კარგი გოგოა. მელოდება, სახლში უნდა ავიდე და ვალერი, ნუ აი ეს ერთი იყოს შენს და გობასაც გაპატიებ. კაი, კი ბატონო. მერე გელოდებით ჩემთან. აი ეს ვერ მოხსენი, როგორ აწერენ, რა ტექნიკაა, კაცო, ვანო შოუ ამ ტექნიკაზე რა. გაგიგებ, ვალერი გელოდები, ვალერი. როგორ აწერენ? მადლობა.